მარტივი და გემრიელი ხემსი, როგორ მოვამზადოთ. ჩვენ დაგვჭირდება იმერული ყველი, ნეკოთითის სისქის ნაჭრის იმერული ყველი, ფქვილი და ტაფა. როდესაც ტაფა კარგად გახურდება, კარგად ამოვალოთ ფქვილში. ამოვაბრუნოთ. პერიოდულად დავამატოთ ხოლმე ზეთი. კალორიულობაზე არ მკითხოთ. <laughs> სამაგეროდ სადილამდე გავძლევთ ნამდვილად. всё, და. ნახე როგორ იწელება. აპ. შეუბერე და მიექი. შეიძლება. რა თქმა უნდა შეიძლება. მიექთი. ამათ არ დაიწვა. პურზე გინდა დაგიდო? პურზე დაგიდო? აჰა. მარტივი, გემრიელი, ძალიან კალორიული, მაგრამ არ უშავს. ხანდახან შეიძლება. აუ. 2 მილიონი გინდა? პომიდორი გინდა? 2 მილიონი ჯობია. 2 მილიონი ჯობია. <laughs>